Salami ყველას, გამარჯობა. ახლა მინდა გავაკეთო რეაქცია ჩვენი ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაზე ფასების ზრდასთან დაკავშირებით. Უბრალოდ დაველოდოთ ჩვენს მხარდამჭერებს და მსმენელებს რამდენიმე წამი. ყველას მოგესალმებით. Გამარჯობა ყველას, მოგესალმებით. Salami, ესე იგი, ეს არის თემა, რომელიც ყველას გვაწუხებს, ყველას განურჩევლად, განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა, ეს არის უმტკივნეულესი საკითხი, რომელიც გვაწუხებს ძალიან დიდი ხანია. ძალიან დიდი ხანია. იცით ჩემი სტილი, მე არ მახასიათებს ვიღაცების დამცირება, არც ოპონენტების მათ შორის. Და ვეცდები შევინარჩუნო გარკვეული აკადემიურობა ამ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც პრემიერმა გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ის ამ აკადემიურობას არ იმსახურებდეს. დავიწყოთ იქიდან, რომ რამდენიმე წელია ჩვენ მეპირადად და მთლიანად პარტია ხალხისთვის რას არ აკეთებს, რომ მივაქციოთ ხელისუფლების ყურადღება, მივაქცევინოთ ამ უმწვავეს თემას, რაც არის ფასების ზრდა. ნამდვილად, მორიგი ფასების ზრდა უკავშირდება მორიგ გლობალურ შოკს და ეს არის ომი უკრაინაში, რუსეთის ომი უკრაინაში, თუმცა ფასების ზრდა და საოცარი ინფლაცია ჩვენ ქვეყანას აწუხებს უკვე რამდენიმე წელია. ყოველ წელს რამდენჯერმე ვაკეთებთ ჩვენ აქციას? ცოტა ხნის წინ მქონდა აქცია ნუ გვახრჩობ თბილისის საკრებულოსთან, როდესაც საკრებულომ გაორმაგა თბილისის ტრანსპორტის ფასები. ცოტა ხნის წინ ჩვენ პარტიას ჰქონდა აქცია კანცელარიასთან, სადაც მივიტანეთ ის რამდენიმე პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვიყიდით საარსებო მინიმუმით. 200 ლარს როგორ შევძლებთ? როგორ შევძლებთ? რას შევძლებთ ვიყიდოთ იმ 200 და 250 ლარად, რომელიც დათვლილია როგორც საარსებო მინიმუმი. ფასების ზრდა არის უსერიოზულესი პრობლემა, რომელიც დიდი ხანია ჩვენ გვაწუხებს და რომელზეც, როდესაც ყავს ხელისუფლება, ის ვალდებულია, რომ იმოქმედოს. ყველა ხელისუფლება, რომელიც პასუხს აგებს თავისი ხალხის წინაშე და პრემიერი ასეთ სიტუაციაში პირველ რიგში დებს ეკონომიკურ გეგმას, რომლითაც პასუხობს გლობალურ შოკებს და მეცაც გეტყვით, რომლითაც ის მზად არის, რომ დახვდეს გლობალურ შოკებს. გლობალურ შოკებს პანდემია იქნება ეს, თუ ომი იქნება ეს, თუ ნავთობის მოწოდების შემცირება ოპეკის მხრიდან, თუ სხვადასხვა თემები, რა გამოლევს? მაგრამ ხელისუფლების ვალდებულება სწორედ ის არის, რომ საკუთარი ეკონომიკური პოლიტიკით ის მზად იყოს ასეთი გლობალური შოკებისთვის. შეხედეთ მაგალითად კანადის ხელისუფლებას, რომელმაც ძალიან ადვილად გადაიტანა ეკონომიკური კრიზისი 2008 წლის. რატომ? იმიტომ რომ ის მზად იყო ამისთვის. მაგალითად, ის რაც მოხდა ბევრ ქვეყანაში, არ მოხდა იმ ხელადოზით კანადაში, რაც შეეხება უძრავ ქონების კრიზისს და ჩამოვარდნას ფასებისას. იმიტომ რომ ის მზად იყო საკუთარი რეგულაციებით. ჩვენთან რა ხდება? ჩვენ თავარი პრობლემა რაში არის? რომ საკუთარი განცხადებებით ირაკლი ღარიბაშვილი ფარავს მთავარ რაღაცას. ოცნებას არ აქვს ეკონომიკური პოლიტიკა. მას არათუ ეკონომიკური პოლიტიკა არ აქვს, მას არავითარი სურვილიც არ აქვს,
რომ კონდეს რაიმე ტიპის მოგვარება ამ პრობლემის, რომ მზად იყოს იმ გლობალური შოკებისთვის, რომელსაც თვითონ უკითხო რა გამოლევს. მანამდე ამზად აბრალებდნენ ყველაფერს პანდემიას, რომელიც თვითონ ვერ მოაგვარეს. ახლა აბრალებენ ყველაფერს ომს უკრაინაში. შემდეგჯერ ვის ღმერთმა იცის რას მოიგონებენ. მაგრამ მთავარი პასუხი, რომელიც ხელისუფლებას უნდა კონდეს, ეს არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა და ასეთი მიდგომა იმისთვის, რომ გლობალური შოკების გავლენა ჩვენს ეკონომიკაზე ნაკლები იყოს. ამიტომ არის მთავარი, რის გამოც არის ეს ხელისუფლება გასაშვები. ამიტომ, არა იმიტომ, რომ მათ აქვთ ცირაქლემის პოზიცია ბევრი თემის მიმართ, არამედ იმიტომ, რომ ეს ხელისუფლება უნაროა შექმნას რაიმე მაჩვენებელი, პროგრესული მაჩვენებლები ეკონომიკურ პოლიტიკაში. არავითარი პროგრესული მაჩვენებელი, რითაც ჩვენ ვიტყოდით, რომ რაღაცნაირად მოემზადეთ, ან რომ ვუპასუხოთ ამ გლობალურ შოკს, ან შემდეგ გლობალურ შოკს, არაფერი არ აგვაქვს. არავითარი ესეთი პოლიტიკა არ აგვაქვს. ნამდვილად, ქირა მოდის, შუქის გადასახადი მოდის, გაზის გადასახადი მოდის, ათასნაირი ხარჯები, ტრანსპორტი, რომელიც გაგვიორმაგა ახლა საკუთარმა ხელისუფლებამ. და რა პასუხი აქვს აქ ღარიბაშვილს? არ ავარდეთ ამ პასუხზე. ჩვენ უნდა გაუშვათ ეს ხელისუფლება სწორედ იმიტომ, რომ ის მთავარ ფუნქციას ვერ ასრულებს. დადოს გეგმა, დადოს და შეასრულოს ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც მისი მოსახლეობის ინტერესებს დაიცავს. ეს არის აქ მთავარი. სოციალური საკითხები არის ჩვენი პარტიის აუცილებლად დღის წესრიგში ძალიან დიდი ხანია და ეს არის თემა, რომელსაც ხელისუფლებას აუცილებლად უნდა მოთხოვოთ პასუხი. საწოვის ფასი იქნება ეს, გაზის ფასი იქნება ეს, შუქის ფასი იქნება თუ ეს ზეთის ფასი იქნება ეს. თუ წამრის. დროებით.